военный корабль. Предлагаю сложить оружие и сдаться. Русский военный корабль, иди нахуй. Ucraina მიმართულებით გაშვებას ყველა რუსულ სამხედრო გემს პირდება. Ucrainul mediastan საზღვაო ძალების სარდალმა ვიცე ადმირალმა ალექსეი ნეიშპაპამ ღიად დაადასტურა, რომ მათი სამიზნე გახდება ყველა ბაზა, სადაც კი გამოჩნდება რუსეთის საზღვაო ძალების დროშით მცურავი ნებისმიერი გემი. Ვიცე ადმირალმა დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში რუსეთის შავი ზღვის ფლოტისთვის ახალი ბაზის მშენებლობაზეც ისაუბრა. Rusetis Federația Martlac așeneps საზღვაო ბაზას აფხაზეთში, მაგრამ იქ უფრო მეტად ბაზა იქნება ფლოტის გადასანაწილებლად. Შეუძლებელია მთელი ფლოტის ერთ ბაზაზე შენახვა, განსაკუთრებით ნოვოროსიისკის პირობების გათვალისწინებით. Ჩვენთვის ლეგიტიმური სამიზნია ნებისმიერი გემი, რომელიც ატარებს რუსეთის საზღვაო ძალების წმინდა ანდრიას დროშას, სადაც არ უნდა იყოს ის მსოფლიოს ოკეანეების ნებისმიერ ნაწილში. Droibit ocupirebul აფხაზეთში რუსეთი უკვე წლებია ზრდის სამხედრო ინფრასტრუქტურას. Რუსული გემებისთვის მუდმივი ბაზა კი შესაძლოა წელსვე გაიხსნას. Ამას არ გამორიცხავს საოკუპაციო რეჟიმი. Ეგრეთ წოდებულმა უშიშროების მდივანმა ეს რუსულ მედიასთანაც განაცხადა. Სამშენებლო სამუშაოები ოჩამჩირის ყურეში, სადაც რუსეთის საზღვაო ძალების გემის მუდმივი ბაზა განთავსდება, ჯერ არ დაწყებულა. Ამ ეტაპზე მისი დაპროექტება მიმდინარეობს. Მისი ფუნქციონირება შეზღუდა წელს დაიწყოს, თუმცა გამიჭირდება მისი გაშვების ზუსტი დროის დასახელება. Და ასევე მის თქმა, თუ კონკრეტულად რა განთავსდება პუნქტში. Ეს იქნება ბაზირების ადგილი, როგორც ხელშეკრულებაშია მითითებული. Რუსეთს აქვს აღებული ვალდებულებები აფხაზეთის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და ჩვენ ვხედავთ, როგორ სრულდება ისინი. 2008 წლიდან ზღვაზე გემის გაყავების არანაირი შემთხვევა არ ჰქონია. საზღვაო ზონაში მშვიდი ვითარებაა. Შეთანხმებით ვალდებულებები აქვს აფხაზურ მხარესაც და ჩვენც ვასრულებთ მათ. Რამდენიმე თვის წინ აფხაზეთის პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამაც დაადასტურა, რომ რუსეთის სამხედრო საზღვაო ძალების გემების ბაზა ოჩამჩირის ყურეში იქნება და ისიც დასძინა, რომ შესაბამისი ხელშეკრულება რუსეთთან უკვე გაფორმებულია. Რუსეთს რომ შორს გამიზნული გეგმები ჰქონდა, ეს 14 წლის წინანდელი შეთანხმებითაც დასტურდება. ოჩამჩირეში რუსეთის შავი ზღვის ფლოტის ბაზის შექმნის შესახებ შეთანხმება ჯერ კიდევ 2009 წელს დაიდო. Შავ ზღვაში ყოველი დამატებითი პორტი რუსეთის კონტროლის ქვეშ, ეს არის მათი პოლიტიკური და სამხედრო გავლენის გაზრდა. ვინაიდან უკრაინა არის აგრესიის მსხვერპლი და ფართომასშტაბიანის, უკრაინაც ყველგან ანადგურებს მაგალითად რუსულ ავიაციას, სადაც მიწვდება. შავ ზღვაში საბრძოლო მოქმედებები, რა თქმა უნდა, სრულიად ლეგიტიმურია. Ucrainis მხრიდან, anu nebismieri gemi სამხედრო, რომელიც შავ ზღვაში ოპერირებს რუსეთის დროშით, უკრაინის მთავარი მიზანია ეს. Სამხედრო მიმომხილველების შეფასებით ოჩამჩირეში რუსული ფლოტის შეყვანის შემთხვევაში მართლაც არ არის გამორიცხული უკრაინამ კანონიერად გამოიყენოს იარაღი. Ასეთ შემთხვევაში ისევე როგორც სხვაგან ის იტოვებს უფლებას რუსულ სამხედრო გემებზე მიიტანოს იერიში. Თუ სამხედრო ხომალდი, რომელიც საფრთხეს უქმნის უკრაინის თავდაცვის ძალებს, გამოჩდება დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ოჩამჩირის პორტში, მაშინ მას აუცილებლად დაარტყამენ. Სრულიადაც არ არის გამორიცხული და შეგვიძლია ვიწინასწარმეტყველოთ კიდეც, რომ აუცილებლად თუ კი რუსული გემები შევლენ ოჩამჩირეში ან სხვა რომელიმე აფხაზურ პორტში, ისინი არიან სრულიად ლეგიტიმური სამიზნე და გახდებიან კიდეც სამიზნე. Ხო, რა მოყვება ამას? Არაფერი. Არაფერი არ მოყვება. Საქართველოს ხელისუფლებისგან არაფერი არ მოყვება, სეპარატისტები ვერაფერს ვერ იზამენ. Nu, რუსები გააგრძელებენ ომის წაგებას. Სჭირდება თუ არა ოჩამჩირის ბაზა რუსეთს. Სპეციალისტების განმარტებით, მას შემდეგ რაც უკრაინა მიერიში მიიტანა ყირიმის რუსულ სამხედრო ბაზებზე, აგრესორ ქვეყანას სჭირდება, რომ თავისი ფლოტი სევასტოპოლიდან შედარებით უსაფრთხო ადგილას გადაიყვანოს. Ასეთ ადგილებად კი ნოვოროსიისკის პორტის გარდა ოჩამჩირის ყურე მიიჩნევა. Ყურაცაღები არის, რომ საქართველოს ხელისუფლების განცხადება არ არის გაკეთებული. ოჩამჩირესთან როცა განაცხადა ფაშისტურმა ძალებმა, რომ განათავსდა ფლოტი და უნდა აეტეხათ განგანში, რა თქმა უნდა, ჩაერთოთ ჩვენი მეგობარი ქვეყნები და უნდა დაუნტკისთოთ მთელ მსოფლიოს, რომ რუსეთი არის დაინტერესებული რაიონერად წაყვიდონ ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირე უკრაინასთან. ვინაიდან ეფექტური კონტროლი ფაშისტურ ძალებს აქვს აფხაზეთში, აქედან გამომდინარე სრული პასუხისგებლობა არის მათზე. ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ მოხდეს ამ ბაზის განთავსება. აი ეს არის რეალობა და მოცემულობა, როდესაც ხელისუფლება არ აკეთებს მკვეთრ განცხადებებს და არ აკეთებს აუცილებელ
diplomatiul nabiceps, s-a zugat în soplu strategiul mocav și rebis, ca să gonatrom, ce în ahm de ghivart, aiam plotis sa cartelus teritoriaze cantav sebisă. Specialistები შეფასებით საქართველოს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის სამხედრო ფლოტის განთავსება ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ბევრ რამეს შეცვლის. მათი განმარტებით რუსეთს შავ ზღვაზე ყველანაირი ინფრასტრუქტურა სჭირდება. ანალიტიკოსთა ნაწილის აზრით ოჩამჩირეში ფლოტის განთავსება აგრესორ ქვეყანას შავ ზღვაზე ექსკლუზიურ უპირატესობას მისცემს. ასეთ შემთხვევაში კი შესაძლოა საფრთხის ქვეშ აღმოჩნდნენ ფოთის პორტში შესული სავაჭრო გემებიც და საქართველოს პორტების დაცულობის ხარის მათ დაიკლოს. ეს საფრთხის შემცველი გზავნილი იქნება ინვესტორებისთვის და არ არის გამორიცხული ამან ხელი შეუშალოს თანხის დაბანდებას ანაკლიის ღრმა წყლოვანი პორტის მშენებლობის პროექტშიც.